საქართველოს პარლამენტის წევრის, ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატის ელისო ჩაფიძის ინიციატივით კარლო ლომაძის სახელობის თეატრში მუნიციპალიტეტის პედაგოგიურ საზოგადოებას განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილემ ლია გიგაურმა, იმერეთის მხარის გუბერნატორმა ზაზა მეფარიშვილმა და ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელებმა სასწავლო წლის დაწყება მიულოცეს და ის სიახლეები გააცნეს შეკრებილ მონაწილეებს, რომელიც ქვეყნის ზოგად საგანმანათლებლო სისტემაში ინერგება. მნიშვნელოვანია დღევანდელი შეხვედრა, რამდენადაც არის პირველი შეხვედრა ტყიბულის საგანმანათლებლო საზოგადოებასთან, მეორის მხრივ სულ მაგრიწება ახალი სასწავლო წელი და ასევე იმიტომ, რომ ეს არის ერთმანეთთან აზრების გაზიარება, ახალ გამოწვევებზე საუბარი, იმ სტრატეგიის გაცნობა, რომელიც განათლების და მეცნიერების სამინისტრომ შეიმუშავა და პედაგოგების მხრიდან მოსმენა მათი პრაქტიკული რჩევების რეკომენდაციების. მსგავსი შეხვედრები ყოველთვის ორმხრივი მნიშვნელობის მატარებელია, როგორც სამინისტროსათვის, ასევე მოქმედი მასწავლებლების. ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატის ინიცირებული და განათლების სამინისტროს მხარდაჭერით ეს დაიგეგმა ტყიბულის რაიონის სოფლების პედაგოგებთან შეხვედრა. ეს შეხვედრა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პირველ რიგში ყურადღება არის გამოჩენილი ამ სფეროს მართლაც ყველაზე ღვაწლმოსილი ადამიანების მიმართ, მეორე განათლების სამინისტრო წარმოადგენს დღეს იმ სიახლეებს, რაც მიმდინარე წელს დაიგეგმება და განხორციელდება განათლების სფეროში და კონკრეტულად სასკოლო დაწესებულებებში. შეკრებილთა წინაშე ვრცელი პრეზენტაციით წარდგა განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ლია გიგაური. გაიმართა დისკუსია მიმდინარე პროექტებთან დაკავშირებით და მრავალ საინტერესო კითხვას გაეცა პასუხი, რომელიც პედაგოგების ინტერესის საგანს წარმოადგენდა. მე მინდა რომ მოტივირებულები შევდნენ ახალ სასწავლო წელს. ტყიბულელი პედაგოგები, ჩვენ ყავს 600-მდე პედაგოგი, ასევე სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებისა და მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის თანამშრომლების გარკვეულ ნაწილსაც უახლოეს მომავალში მიენიჭება პედაგოგის სტატუსი, რაც ძალიან პრესტიჟულია მათთვის და იცით, რომ ეს არის საზოგადოებიდან წამოსული ინიციატივა. ალბათ ლიკა გიგაური გახლავთ ერთ-ერთი გამოჩენილი მოღვაწე ჩვენი განათლების სისტემისა, მას აქვს გლობალური ხედვები. ეს რეფორმის პაკეტი, რომელსაც ის დღეს წარმოადგენს ტყიბულის პედაგოგთა წინაშე, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ უშუალოდ მან გააცნოს. ეს არის ახალი სქემა პედაგოგის პროფესიაში შესვლისა და განვითარებისა, რომელიც ითვალისწინებს 4 კატეგორიის პედაგოგის გამოყოფას. მისათვის, რომ განათლების ხარისხი ამაღლდეს, განათლების სამინისტრო გადაწყვიტა, რომ მათ გაუკეთოს საკმაოდ საინტერესო შეთავაზება, კრედიტიანი 200 მაქსიმუმ 300 და მინიმუმ 240 კრედიტიანი პროგრამისა. ერთ-ერთი მთავარი საკითხი ეს არის პედაგოგის პრესტიჟის სამაღლება და მათი ხელფასების ზრდა. პრემიერმა 2 დღის წინ პედაგოგიურ საზოგადოებასთან შეხვედრაზე განაცხადა, რომ ნოემბერში ჩვენ გვექნება ზუსტი ციფრები, თუ როგორ და რამდენად გაიზრდება ამა თუ იმ კატეგორიის პედაგოგის ხელფასი და ეს იქნება ზრდადი ხელფასი 2015-დან 2017 წლამდე. შეხვედრის ბოლოს ტყიბულის ადგილობრივი ხელმძღვანელობის სახელით მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაფიძემ წარმატებული პედაგოგების სიგელებითა და ფასიანი საჩუქრებით დააჯილდოვა. ეს არის იქნება ერთ-ერთი ულამაზესი დღე ჩემს ცხოვრებაში. მე ვარ მოწოდებით პედაგოგი, მოვალეობა ნამდვილად არ არის ჩემთვის პედაგოგობა. შინაგანი მოწოდებაა და ყოველგვარი ჯილდოს გარეშეც ჩემს საქმეს ძალიან მეყვარს და გავაკეთებ რაც შემიძლია მაქსიმალურად, მაგრამ როდესაც შეგამჩნევენ და დაგიფასებენ შენს შრომას, დაგიფასებენ, ეს არის ძალიან სასიხარულო. ძალიან დიდი მადლობა ჩემს სკოლას, ჩემს დირექტორს, ქალბატონ ელისოს, ქალბატონ ლიას და ყველას, ვინც მიიჩნია, რომ მე მიმეღო დღეს ეს ჯილდო. ქალბატონმა ლიამ დღეს ძალიან ამომწურავი ინფორმაცია მოგვაწოდა, პასუხი გასცა ყველა იმ შეკითხვას, რომელიც მასწავლებლებს აწუხე და ამიტომ ეს შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი იქნება, თუ ანალოგიური სახის შეხვედრები კვლავ მოხდება, ანუ ტყიბულის მას პედაგოგებთან.